მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. გიჟდება თქვენზე, მაგრამ მაინც ცოლთან რჩება. Რა ფენომენია ეს? გიჟდება თქვენზე, ხო? სიყვარულს გიმტკიცებთ, უთქვენოდ ერთი დღეც არ შეუძლია. Sva kals veru urevs, ue agaravina agarar sebovs tkvens garda. Magram mainz, mainz coltan unda. Ravari, rari, ses, ra fenomeni, vera mixnia, mi biradat vera mixnia. Da, ma interesebs ise tkveni azri, videos shemdeg momzeret. Eze igi, chvem saubrot aze temaze. Gijdeba tkvense, sigvaruls gimtkitsebt, magram mainz coltan urchevnia. Ra fenomenia ეს. Modit vnachot erti, visat ეს analogiuri situatsii aqs, vins imqopebit tsolian mamakastan urtiertobashi, ai matvis ikneba ეს gashla. Tkveni urtiertoba, rogor khedas daro, tkvens urtiertobas ai ekhla, ra aris ეს, ra urtiertoba. Ექვსიანის თასები. Ნახეთ ახლა, ნახეთ ახლა. Აი, ისერად წამოვიდა ინფორმაცია, იმ ადამიანების ინფორმაცია, იმ ადამიანების ცხოვრების ინფორმაცია, ვინც ანალოგიურ სიტუაციაშია. Ექვსიანის თასები, აქ ჩანს წარსული, უკვე წარსულზე რო ვსაუბრობთ, აგრეთვე თქვენი ურთიერთობის მიღმა კულისებში რომ არსებობს ესეთი ქალბატონი, ხმალამოღებული ქალბატონი, რომელიც იბრძვის კულისებიდან და აგრეთვე ჩანს მის გვერდით აი ეს მამაკაცი. ეს მამაკაცი, სავარაუდოდ ეს მამაკაცია თქვენი მეგობარი, ხო? საყვარელი მეგობარი. Მაგრამ თქვენსა და მამაკაც შორის არის აი ეს ხმალამოღებული მურმანის ეკალივით, ხო? აი ესე. Urmani se cali, ha hoici, ca idene smovitane, paliașul is operidan, abesalom de eterșia, murmani. Ho, moglet, ai situația. Modit na hoterti, ampirovne bis, znobe bit kvens mimart. Ampirovne bis, znobe bit kvens mimart, a kvecea vegit hebi. Ampirovne bis, picrebida, znobe bit kvens mimart, na hot. Nu ეს ადამიანი ძალიან ბედნიერია თქვენთან. ძალიან უყვარხართ, ძალიან ერთგულია, კი ბატონო, ერთგულია, სხვა ქალი არ არსებობს მისთვის. Ცოლი არის, ну, თავის ადგილზე, ასე ვთქვათ, გდია თავის პოზიციაზე, მაგრამ ეს ცოლი როგორც ქალი მას არ აინტერესებს. Უნდა თქვენთან. Შემდეგ შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი გრძნობები ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები. Ну თქვენ ვერც კი აცნობიერებთ რომ ეს არის შეუმდგარი პიროვნება. Შეიძლება ეს პიროვნება იყოს 25 წლის, 35-ის, 45-ის, 65-ის, არ აქვს მნიშვნელობა, მაინც დაღვინება აგლია. Mind შეუმდგარი პიროვნება, რაც ეხება სიყვარულს და აი ამ რომანტიკულ ურთიერთობას. Მას გონია რომ თქვენ უყვარხართ, მაგრამ ეს არის უბრალოდ ჟინი, ხორციელი ჟინი, სექსუალური დაკმაყოფილება და მეტი არაფერი. Მას რო კითხოთ, უყვარხართ, იმიტომ რომ ხშირად მამაკაცები ვერ ერკვევიან ეს არის სიყვარული თუ ხორციელი ჟინი. Убралот თქვენზე ლომკა აქვს და მეტი არაფერი, იმიტომ რომ თქვენთან მიჩეულია, ძალიან კარგად გრძნობს თავს, შეთავსებულია თქვენთან ასე როგორ ვთქვათ, ჰარმონიულად და აი ეს ბედნიერება სხვასთან ვერ პოვა და ამიტომაც თქვენ ენატრებით. Модит ვნახოთ ერთი რომ დაусვათ აი ასეთი საკითხი, ან მე, ან შენი ცოლი. Раз итвис, ра гадацветилебас миигებს, მაგრამ ჯობია ეს შეკითხვა ბოლოში დავსვათ, იმიტომ რომ ძალიან შემოკლდება ვიდეო. Ეხლა ვნახოთ სალვადორ დალის
Aros, ce vechi, tot Salvador Dali, Aros, Radros, vechi, trebuie holmețit, ruța ara adecvatur, halse, mai intereseps informații zgagepa. Vnahot erti, ara adecvaturi, halhi, ara adecvatur, halhat, adamianibat, moviazrep, am șelt holașit, quens partenios, romusat verga da uțuetia, quentan surs, tu tavis sultan. Tavis Sultan Ashkarat Sareceli Agarak Avshireps, Amitom, ასე ვთქვათ, Tavis Tsols Anatsleps Tkvenit. Gesmit, Tkven, Kavhar Tavis Tsolis Adgilas, Ai Rotsa, Aseti Sareceltan Mitgeba Holme Sakme. Vnahot Abaerti, Misi Survili, Vistan Neba, Sultan Tutkventan, Vnahot Sultan. Sultan dabruneba kiara da Sultan ase vtkvat ki batono dabruneba igos Sultan dabruneba misi survili Sultan dabrunebis misi survili nakhot Sultan dabrunebis misi survili Sultan dabrunebis misi survili chans ase Sul Sultan rom igos es adamiani seriozula davat gaxteba მას არ შეუულია სულთან ყურება, სულთან ცხოვრება. Მან თუ არ გაიხედა აქეთ იქით, თუ არ გაძურა გამოძურა, ისე შეიძლება დაავადდეს. Და ელემენტარულად გარდაიცვალოს. Იმდენად კარგავს ენერგიას, როცა აი ძალიან ისეთ ოჯახურ სიმკვდროვეში აღმოჩნდება და როცა ცოლი დაბაბანებს თავზე და ასე ვთქვათ ეფერება, ვერ იტანს ცოლს, არ უყვარს. Ცოლი უნდა რისთვის იცით, როგორც აი როგორც რაღაცა ნივთსრო იყიდის ადამიანი და რო იტყვის მოდი ესეც იყოს სახში. Იყოს იქნებ რა დროს დამჭირდეს. Აი რაღაც აი ასე. Საჭიროებისამებრ. Აი ესე. Ამ კაცს ცოლი ყავს საჭიროებისამებრ. Როცა დასჭირდება აი მასე, მაშინ მოიხმარს, ასე ვთქვათ. Მოიხმარს როგორც უნდა აი ისე. Მოდით ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი თქვენთან მიმართებაში. Თქვენთან მიმართებაში რასურს ამპიროვნებას თქვენთან მიმართებაში, ანუ საუბრობთ ასე თემაზე. Გიჟდება თქვენზე, მაგრამ მაინც ცოლთან არის. Რა ფენომენია ეს? Კი ბატონო, მივდივართ ახლა ბოლომდე და მივაგნებთ რა ფენომენიც არის ეს. Ნახოთ. Ნახოთ აბა, თქვენთან სურვილი, თქვენთან ყოფნის სურვილი, რამდენად აქვს მას? Თქვენთან ყოფნის სურვილი. Თქვენთან სურს იმდენად რამდენადაც სხვანაირად უბრალოდ ავატარი. Სხვანაირად ავადგრძნობთ თავს. Ეს არის ექვსიანი სხმლები. Ან თქვენთან უნდა იყოს, ან ავატხდება ეს კაცი. Ორიდან აი ესეთი ერთი გამოსავალი აქვს მხოლოდ. Ან თქვენთან უნდა იყოს, ან მეორე არ არსებობს. Თქვენ მისთვის რას წარმოადგენთ, ნახოთ. Თქვენ მისთვის რას წარმოადგენთ? Სექსუალური პარტნიორი. Ხო ხედავთ რამ ხედა ტარი უჭირავს ხელში ამ შეჩვენებულს. Კარგით შემობატონებო, თქვენ რამდენად გაქვთ მის მიმართ გრძნობები? აბა ნახოთ ერთი. თქვენ რამდენად გაქვთ მის მიმართ გრძნობები? Ეხლა ნახეთ, შეხედეთ. Ეს არის გამაფრთხილებელი არგანი სხვადასხვაგვარად. თქვენთვის ამოვიდა გამაფრთხილებელი არგანი. Თქვენ რომ გონიათ რომ მას უყარხართ, ეს არ არის სიყვარული. Უნდა იცოდეთ, ეს არ არის სიყვარული. სიყვარული როგორც ასეთი მენტალურ დონეზე, გულის დონეზე, სულის დონეზე, მას სიყვარული არ შეუძლია ასეთი. Მას შეუძლია მხოლოდ ხორციელი სიყვარული. Და ამიტომ თქვენ გაფრთხილებთ, არ ვიცი ვინ გყავთ თქვენ გარდაცვალებული, თუ აი ვინც არის ახლობელი თქვენი გულშემატკივარი გარდაცვლილი. Ის ძალიან წუხს თქვენზე. Მინდა იცოდეთ. Ძალიან სწუხს. Და არ ვიცი ტაროს საშუალებით თუ რისი საშუალებით მას უნდა გითხრათ, რომ უბრალოდ გაერიდოთ ამ ურთიერთობას. Რომ თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში ამ პიროვნებასთან არ არის. Რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? ნახოთ აბა შევეკითხოთ. Რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? Ამ ურთიერთობამ მოგიტანათ ნერვიულობა. Მე მგონი ხედავთ აი ესეთი ელვასავით რომ
უკავშირდება თავს, თავის ტვინს, პირდაპირ ემოციებზე მოქმედებს მასთან ურთიერთობა, ხან რომ დაიკარგება, ხან რომ გეტყვით, დღეს არა ხვალ მოვალ, ხვალ არა ზეგ მოვალ, ერთ კვირაში მოდის, ორ კვირაში მოდის, თვეში ერთხელ მოდის, გესმით, თქვენ კიდე ელოდებით, ელოდებით, ელოდებით და ელოდებით, ელოდებით კვირაობით, ელოდებით თვეობით და ეს გრძნობა არ მიგდით, იმიტომ რომ მოლოდინის რეჟიმში ხართ, გესმით, ის პიროვნება ისე აკეთებს, რომ დაგირეკავთ, როგორ ახართ ჩემო სიყვარულო და თქვენ ამ დროს გონიათ, რომ ის მოდის. Მას უყარხართ, გესმით, და ხართ აი ამ მოლოდინის რეჟიმში, ელოდებით და ელოდებით. Ამას ახანგრძლივებს ის. Ამას ახანგრძლივებს ამ პერიოდს. Თქვენ ყავხართ როგორც აი რეზერვში, როგორც ქალი რეზერვი. Არის ცოლთან, იყენებს ცოლს როგორც მონამორჩილი, ასე ვთქვათ, არსება და თქვენთან კიდე თქვენ გიყენებთ როგორც ქალი, გესმით? Აი Nu, ai ra fenomenia ehla es. Minda ro tkveni mosazreba dațerot videos kvemot. Ra kacia es, ra kvia aseti tipis mamakats da ra fenomentan gvaqs sakme, saertot vin aris es. Vin aris es, kho? Ra sulis patronia. Shemdeg vnakhot perspektiva am pirovnebastan, tkveni urtiertobis gagzelebis perspektiva. Tkveni urtiertobis gagzelebis perspektiva ai aset fonze da rogor dasruleba saertot perspektiva am urtiertobis das romeli khaza gadis am urtiertobidan adre tu guyan savaraudot mamakatsi gadis ratkmaunda raga sakvirvelia mamakatsi gadis ratkmaunda es aris es urtiertoba aris daqebuli zalyan iset spontanurat ase vtvat khortsieli tkbobis saputzvelze თქვენს რო სიამოვნებდა, თქვენს რო ბედნიერად გზნობდით თავს, იცით რომ ბედნიერი კი ბატონო, ბედნიერად იყავით ორივე და ბედნიერი წუთებიც გამოგივლიათ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის სულის და გულის დონეზე, ეს არის ხორციელ დონეზე, აი წელს ქვემოთ სურვილი. Მე მინდა, რომ ეს გააცნობიეროთ, შემოკარგებო რამხელა განსხვავება წელს ქვემოთ სიყვარულსა და წელს ზემოთ სიყვარულს შორის. ეს უნდა შეგეძლოთ ამისი გაცნობიერება. Კიდევ რა შეიძლება აქ დავსვათ, რა შეკითხვა? Რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ? Ვნახოთ აბა სამყაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა. Ვნახოთ. Როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? თქვენ ნახეთ, თქვენ და ის. თქვენ უკვე ძალიან დაღლილი ხართ მისგან. Მაგრამ ვერც ანებებთ თავს, ვერ გადიხართ. Მისი ორბიტიდან ვერ გადიხართ, ვერ აღწევთ თავს. Არადა ეს ავადმყოფი თქვენს ორბიტაზეა, გესმით, დაკავშირებული რაღაცა კარმული ძაფებით. Თან გასვლა უნდა თქვენგან, თან ვერც გადის. Თან აწყობს თქვენთან ურთიერთობა, თან არ აწყობს, გესმით? Ცოლის მიტოვება არ უნდა, ოჯახი ყავს მოყუჩებული, შვილები, ცოლი, ბუდე, რამე, ბუდის დანგრევა არ უნდა ამ ვაჟბატონს და თქვენ ყავთ, როგორც ასე ვთქვათ, მოსახმარი ობიექტი. მაპატიეთ ამას რომ ვამბობ, მაგრამ სხვა არაფერი არ ქვია ამ სიტუაციას, ხო? თქვენ თვითონაც დაფიქრდით, აბა, სხვა რა ქვია ამ სიტუაციას? Როცა აი ესე ადამიანს ესე გექცევათ თქვენ ადამიანი, როცა უნდა მაშინ მოვა, როცა უნდა. აი როგორც მე მაგალითად რომ დამჭირდება მაგალითად უთო რომ გამოვიღებ, რომ ჩავთავ გავაუთოვებ, ხო? შევინახავ მერე. Მე როდესღაც კიდევ გამოვიღებ, გავაუთოვებ, შევინახავ. Ну რაღაც აი ესეთი რაღაცა. Როცა დაჭირდებით, როცა მოუნდებით, როცა მოენატურულებით, მაშინ გაახსენდებით, თუ ბოჭკას გამოხსნის, გამოგსვავთ და აი ასე რა, ასეთი სიტუაცია, ასე რომ სადღაც მიმალული ყავხართ თქვენ, მოყუჩებული ასე ვთქვათ, საჭიროებისა მებრ. Ძალიან პირდაპირ ვსაუბრობ, მინდა გითხრათ, რომ დიდი ბოდიში მინდა გითხრათ, დიდი ბოდიში, რომ ასე პირდაპირ გესაუბრებით და შეიძლება ბევრისთვის ეს ძალიან მტკივნეული იყოს. Მაგრამ საერთოდ სიმართლე ძალიან მტკივნეულია. Მე ძალიან მიყვარხართ თქვენ ქალებო, მე თვითონ ქალი ვარ და ქალის ინტერესებს ვიცავ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ზოგჯერ მამაკაცის ინტერესაც. Კი ბატონო. Მაგრამ ქალიც შეიძლება იყოს ვერაგი კაცო. ქალიც შეიძლება ვერაგი იყოს და მამაკაციც, მაგრამ მე ამ შემთხვევაში დღეს ვსაუბრობ ასეთ თემაზე. გიждდება თქვენზე. უთქვენოდ ვერ ძლებს, მაგრამ მაინც ცოლთან გარბის. Რა ფენომენია ეს? მომწერეთ. მომწერეთ თქვენი მოსაზრება, რა ფენომენია ეს? Ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრება.
და ნახეთ, მიყურებს აი ეს ქვევით, აი ეს არკანი ძალიან ბრძენია სალვადორ დალის ტარო. Ძალიან ბრძენია. ზოგჯერ რომ გონია რომ სამი არკანით ამოვიღე ინფორმაცია, ამოვით მამოვატრიელებ და ძირითადი პასუხი აქ არის. Ვისთან გაქვთ საქმე? Დემონი. Აი ეს არის თქვენი პარტნიორი, დემონი, რომელიც თავის მხრივ არასწორი გზით მიდის და თქვენს მიყავხართ ამ გზით. Აი ეს უნდა გააცნობიეროთ, ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერო ქალბატონებო. Ნუ კარგავთ, ნუ ფლანგავთ ძვირფას დღეებს, ძვირფას თვეებს, ძვირფას წლებს და ღირსეული პარტნიორები მონახეთ, ღირსეული პარტნიორები. Თქვენს ვნებებს ნუ აყვებით. Როცა თქვენს ვნებებს აყვებით, უნდა იცოდეთ, რომ აქ დემონთან გაქვთ საქმე. Ეს უნდა იცოდეთ. Იმიტომ რომ დემონმა იცის ზუსტად აი ეს დამოკიდებულება, აი ეს ანკესზე წამოგება და აი ესეთი ნერვიულობა ადამიანის დეპრესიაში ჩაგდება, განცდებში ჩაგდება. Უნდა იცოდეთ, რომ ეს არის უკვე დემონური გრძნობები. Ასე უნდა დიფერენცირება უნდა მოახდინოთ ნამდვილ წფელ სიყვარულსა და დემონურ სიყვარულს შორის. Ნამდვილი წფელი სიყვარული იცი რომელია? Როცა ორივე მხარეს ერთმანეთი უყვართ. Ertgulebi arian da sheshchik-chikeben ertmanets gesmit rogorce chitebi ise da harmoniashi arian ertmanetan da ara ise rom meore zaladobdes pirvels da ese qavdes moqutchebuli titon tsoltan iqos emukrebodes amas da ase shemdeg echvianoba da mteli ampavi es araris es araris subta energiebi es ari demonuri energiebi ase rom unda gaitvalisinot kalbatonebo და მამაკაცებოც. Მამაკაცებო, დღევანდელი ვიდეოთი, ვინც ახლა მიყურებს მე ქალბატონები, მიყურებენ დღევანდელი ვიდეოთი, ეს ქალბატონები იქნებიან უკვე ამ ინფორმაციით შეიარაღებულები, ანუ გაცნობიერებულები უკვე რაც ხდება და რაც შეიძლება მოხდეს მათ თავს, ასე რომ თქვენ ვეღარ მოატყუებთ ამ ქალბატონებს. Ჩემო კარგებო, ჩემო ჯენტლმენებო, ყალებში. Კარგით, დავასრულოთ ახლა დღევანდელი ჩვენი საუბარი, ასე თემაზე გიждდება თქვენზე, მაგრამ მაინც ცოლთან არის რა ფენომენია ეს? მომწერეთ ქალბატონებო, რა ფენომენია ეს? ყოველი თქვენთაგანის აზრი ძალიან ძვირფასი იქნება ჩემთვის. მამაკაცებო, თქვენს მომწერეთ, ვინც რა ვიცი, ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით აი ამ ჩემს ვიდეოს. Კარგით, ესე იგი და ლაიქეთ ვიდეო, ვისაც მოგეწონათ ჩემი დღევანდელი ასე ვთქვათ გამოსვლა და ტარო საჯარო გაშლა. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, ჩემი თავი გენაცვალოთ, დამირეკეთ 599-777-343, ვიმეორებ 599-777-343, ქოლი მეწყება რამდენიმე წუთში და ამიტომ ავჩქარდი. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და გავშალოთ თქვენთვის ინდივიდუალურად თქვენ შეკითხებზე. ვისაც ანალოგიური სიტუაციები გაქვთ და ვერ გარკვეულხართ როგორ მოიქცეთ, დამირეკეთ, შევეკითხოთ ტაროს, გავარკვიოთ რა ხდება თქვენს თავს, ხო? თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, გაძლიერებული, დაჭკვიანებული, გაწონასწორებული და უკვე აღარ შეგეშინდებათ რა არაფრის და დეპრესიაც აქცდებათ. Მოკლედ ასე ჩემო კარგებო, მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. მომავალ შეხვედრამდე.